გამომარჯვეს მეგობრებო, მოგესალმებით. როგორ ახართ? იმედია კარგად ხართ და იმედია ხოცე ხართ. გავიგვიძეთ, მომზადები წასასვლელად. ფოდის გიხდით კამერა შეიკისთვის, იმიტომ რომ არ მაქვს არაფერი წამოღებული, ჩაოლებად. კამერით ვიღებ, მაგრამ ვეცდები მაქსიმალურად განახოთ პირვანდელ დღე, ვიმყოფებით ვირჯინიაში, როგორც იცით, ან არ იცით? ხო, საიდან უნდა იცოდე? ხო და ახლა გვაქვს შეხვედრა და მოგიყვებით, რატო ვარც საერთოდ ვირჯინიაში და რა ხდება. კაცო, აია, ბინი, so cute. მოკლედ, წავედით. Ali boy. Come on, buddy. Ali boy. He's calling. Here we go. Go, go, go. Oh. Წავედით, მოკლედ, წავედით, წავედით. Go, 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 Aya bin. Go, go, go. Ой, გაინტერესებს გუშინ რომ ჩამოვედით რა მოხდა, მოიცა? განახეთ მაგ ვიდეოს. ახლა ვიღებდით რაღაცებს და გამოვედი რომ შემეტანან იქთები სახლში უკან. ყველაზე რა ის მეტები რა. ხოლა გამომყვა ანდრიას. ანდრია გამოედიდა აიას, აია გამომედიდა მე, კარები დაიკეტა და გასაღები დაწესდით. ახლა ველოდებით 15-ზე, სეკურიტი მოვიდეს გაგვიწვით კარები, თორე ან შევა დაჩენილი ასე გამოკიდებული ჩაფ. Don't say something Andrushka. Really? Ილის 8 საათი ხდება უკუსოდ. დიდი რა არის? კომპიუტერი. აა, smells good. მოგვეთ ფაზე ვართ. მეგობრებო, როგორც ხედავთ, ჩემს ძილს. გავეშვებით. Not leaving mommy behind. She left us outside yesterday. Remember? Are you being like here? Yeah. I like here. Yeah, you like here? That's awesome. ძალიან ბევრი wildlife-ია, ეგრეთ წოდებული. ძალიან ბევრი ირმებია. აი ხა უბრალოდ 5 წუთის გზაზე ჩავალთ და იმედი მაქვს, განახებ თუ რამდენი ირემია, რომელიც ჩაულებრივად დაბოდიალობენ. ბევრი თხუნელები, ასევე დათვები. მოკლედ, ძალიან საინტერესო ადგილია. დღეს ვაპირებთ რომ დავათვალიეროთ ყველაფერი აქ, რაც შეიძლება სწრაფად რა გამოვა ამას ერთად ნახავ. მეგობრებო, ეს ადგილი გახლავთ რეზორტი. ამ ადგილს ყავს თავისი პოლიცია, ისე მომსახურე პერსონალი. ჩაულებრივად იღებ ოთახს, აი სახლივით არის, მოკლედ პატარა სახლივით. ძალიან ცოტათი განსხვავდება სასტუმროსგან. ხარ ბუნებაში, ამ ტერიტორიაზე არის რამოდენიმე სახე სხვადასხვა გასართობი ადგილები. Ну, ჩვენ ვეცდებით მაქსიმალურად განახოთ ეს ყველაფერი, მაგრამ ну, რა გამო არ ვიცი, იმიტომ რომ ერთი დღე გვაქვს. აქ ვიმყოფებით ჩვენ უფასოდ, რადგან მოგვივიდა მოწვევა, რომ ჩამოდით და გააკეთეთ რევიუო მოკლედ აკაურობის და ნახოთ რამდენად მოგვეწონება აკაურობა. Ну თუ არ მოგვეწონება, არ მოგვეწონება და თუ მოგვეწონება, ფასდაკლებით შემოგთავაზებენ პაკეტს, რომ ნებისმიერ დროს შეგვეძლოს აქ ჩამოსვლა. Ну რა თქმა უნდა, ამ პაკეტში იხდი წინასწარ ფულს. ჩაულებრივი, აგი, ნახე რამდენი ირმებია. ვაუ! მოკლედ ჩაულებრივი რეზორტია რა. ანდრია შევიდა. ყავა გვინდა, მეგობრებო, კოფე. შენიერი დილა არის, ბურუსი. What's up, mom? What happened? We're in the wrong place. Where we have to go? The other around the bend. Okay. So what happened? Lasha brought us to the wrong place. So where we have to go? Mm-hmm. All right, let's go. Yes, please do that. What's up, Ayabin? What's up? What's your name? I'm Christiana. Christiana? Hey, you wanna say poem? Say me. Me. Patara. Kartveli. Vetri. What? Wow. Kaukasis. Tebis. No. Tebis? No, Tabis. Shvili. No. Tabis. Tabis, Shvili. Okay. Where then Papa and Dean? მოკლედ მეგობრებო, მთელი იდეა ამ მოგზაურობის არის ის, რომ როგორც გითხარით, აკვატეშეს რევიუსთვის და ასევე იმისთვის, რომ მოვკიდო პაკეტი. მოკლედ საათნახევრიანი შეხვედრის შემდეგ ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ჩვენ შეგვეძინა პაკეტი, კარგი ფასები, რავი, ორი კვირა დასვენება წელიწადში $192 თვეში. და ორი კვირა სადაც გინდა მსოფლიოს მასშტაბით დაისვენეო, მაგრამ აქ თავარი ამბავი ის არის, რომ ყოველწლიურად მთელი ცხოვრების განმავლობაში იხდი მომსახურების ფულს, რაც არის დაახლოებით $600-ამდე.
ძალიან კარგი დიელი იყო, აი ძალიან კარგი დიელი. ძალიან ძნელია ვარი თქო ასეთ რაღაცაზე. თან არის ძალიან არაკომფორტული, მაგრამ შევძელით, მე რა ანდრიემ შეძლო რომ ვარი გვეთქვა. და ასე დასულა ეს ამბავი. Ну, ძალიან კი ეწყინა ჩვენს sales persons ეს ამბავი, მაგრამ მომენტი ჩვენ ახლა ვკიდია ეგ ამბავი და მივდივართ უკან, გავაგზავნოთ დღე. Короче, нахер ახდება, მეგობრებო. ბოლო ცდელობა ქონდათ, რომ მოიყიდათ ჩვენთვის, წეხან რაზეც ვისაუბრე, $12,000, მაგრამ შევდივართ ჩიგნით და ვთავაზობენ ასეთ რაღაცას. $6,000. $6,000 ისდი, ორი კვირა, ამბავი საქმე. Ну, ხვდებით ალბათ, უკვე აღარ გძნობ თავს ისე უხერხულად, წეხან უგძნობდი, როგორც გძნობდი, სიმართლე რომ გითხრათ, თურმე ჩაოლებრივი ამბავი ყოფილა. მოკლედ მოგცეს სერტიფიკატი რაღაცეები, ასევე მეგობრებო, მოგცეს კიდევ 3 დღე, 3 day or 4 day? 4. 4 დღიანი უფასო მოგზაურობა, მოკლედ შეგვიძლია წავიდეთ ლას-ვეგასში, შეგვიძლია წავიდეთ სხვაგან, სადაც აი ამ კომპანიას აქვს მოკლედ მისი ესეთი რეზორტები, ძალიან მაგარი, აუცილებლად წავალთ. და ასევე მეგობრებო მოგცეს $250-იანი gift card. რომელიც გამოყენება შეგიძლიათ ნებისმიერ ადგილზე. მოკლედ, საერთოდ აღარ გძნობ თავს უდა. ასე რომ მე მგონი დროა გავერთოთ უკვე. ეს ის ესე პატარა ამბავი მოგახსენეთ, თუ რაში იყო აქ საქმე. და იმედია გაითვალისწინებთ, თუ ვინმე ოდესმე ასეთ რაღაცაში მოხვდებით, არავითარ შემთხვევაში არ იგზნოთ თავი უხერხულად. მერწმუნდით. იმიტომ რომ თუ იყიდი, წაგებული დარჩები შენ, თუ არ იყიდი, სულიგებ. აბა რა. ამოვედით საჭმელად. დავი, არ ვიცი, შეგინდა დავზრდე თუ გარეთ, არ ვიცი, სიმართლე გითხრათ. მაგრამ როგორც ხედავთ, ჩემ სიმბლივ, ან მოდი განახებთ ახლა. მიმყოფები თები შუაში. რაცა სიამოვნოა, ნამდვილად კარგი ადგილია, უბრალოდ არ ვიცი, რამდენად არის ადამიანი ბავშვები დაინტერესებული ასეთ ადგილზე, იმიტომ რომ სადაც არ უნდა გაიხედო, ყველგან საშიშია. საშიში გულისხმობს, რომ თაზე ხარ, რა ხო ხდები? Ну სუჩა სავარნია გოლფი, ახლა აი ან აღდა და არის დაინტერესებული გოლფის თამაში და ამიტომ ვერ ხვდები და 7 საათის გზა ჩვენგან, მაგრამ ეგ არაფერი. What's up, mom? Not much. Go ahead. You don't wanna come out? Mommy. All right, you stay then. Go ahead, take it. You have your mask, okay? I ask, არ უნდა გამოსვლა? ხედავთ ხო კოტეჯებზევით? აი სადღაც იმ კოტეჯებთან ვარ ჩვენ. სადღაც ჩებით. Somebody get me. Somebody get I out. Let's go. Why are you crying, Bini? Somebody get me out. Come on, you good. Come on, little Bini. Don't cry. Don't run though. Okay? I said do not run. Come back. Ora, ia izdeba da imis magilos tu ai salos spiritit deba me mgozi da. Davit. Ayabin. Are you excited, babe? Yes. What did you order? I ordered my clothes. You ordered your clothes. The bag. You don't like? Wow. Oh. Come on, sit down there. Honey, it was chewing the butt. Sit down. This is much better. Yeah? You like it? Yes. Alright. It's beautiful, huh? ძალიან ლამაზია, მეგობრებო, ნამდვილად აქაურობა. ნამდვილად ძალიან ლამაზია. What do you think? It's really beautiful? It is, yeah. Nice place. Yeah. შეძან. ასე რომ შევკეთოთ რამე кайს. Campfire grill. ასე ქვია ამ ადგილს. აუცილებლად განახებთ როგორ გამოიყურება საჭმე. როგორ წესი ასეთ ადგილებში მეგობრებო, საჭმელი მანდა მაინც არ წყინავს, იმიტომ რომ სხვა გზა არ გაქვს აქ უნდა იყიდო. ბევრჯერ მაქვს ეს ჩემ ვიდეოებში ნახ, ნათქვამი, მაგრამ აქ შევამოწოთ. ასე.
Thank you. Yeah? Okay. Wait, you don't want a straw? Do you have like a kid's breakfast with eggs and sausage? No. Okay. Can I drink it? Please? Yeah, you get the straw. Are you set to order? Pasta la bebé, mogu itan, it's pretty fast. Huh? How is it? Is it good? It's very refreshing. Yeah. Ooh, kawa, megobrybo. Coffee. Da, ali. Ayabin, how's your drink? The water and tasty. Yeah. Oh, wow. Zia modi shadi, da. The when sun comes up and goes down, I kind of like, my exposure kind of exposed. You're overexposed. Yeah. I never opened this. Where does this work? I'm not sure what I'm doing. I'm not sure. The aristocratic. And aristocratic. That's good coffee, man. Guys, how are you getting me to Toilet is on a rebuild scale. I came with me. No, that's for you. It's so hot. Wow, what do you want to cut it, baby? How do you want to move it? I'm going to go. Honey, your potato is cut right here. Okay. Can you try your sausage? Try my sausage, maybe. Quartz get up, Hashi. Andrush, how is it? Not bad. No? It's good. Right. Շեփջամ, դա մեր է, այն փաստը ինձ ուկան ասվա արուցան մեր քեդաուտ, մոգրամ, շեփջամ, ոտ, դա մեր է նախոթրամաղթերը։ How was it, Andrea? It's good. Yeah? Not bad, I don't know. I see you empty your plate. Shut up. Lasha, here, have my food. Oh. For the audience, just so you know. What's going on, Ayabin? Օրիտափ հասաճում են իպճավ, ձմ I'm out of the game. I'm out of the game. Hey, Yabin. Hey, Yabin. Karki, si martle unda otkot. Sasa uli ari ho, magna normal uri ho. Tawa. Yogurt sa unishne, acet at gilepshi, sasa u sajman sa runda edut. Eset I dia guap me gubreba. A uvidat im taze, kad mu hedot, nahot rachteba, da shemdeg egret odebuli golden hour I roca ikneba, ძე ჩასვლას რო იწყებს, მე ავიდე ძევი და სურათები გადავიღოთ. ასე რომ კარგი იდეა, იმიტომ რომ ახლა ბავშვებსაც ეძინება, წყნარად ავტასავდებით მანქანით, ავტომობილით. გადმოვხედავ სიტუაცია, შეიძლება არც გიძეს გვიან ასვლა, მაგრამ ნუ თქვენ წიგნებით იქ. ვაუ, მეგობრებო, ის სადაც ახლა ჩვენ ამოვედით, ძალიან ლამაზია. ასე რომ ძალიან კარგი სანახაობა გელით, ახლა სულ მალე მოემზადეთ. ვაუ, რას ფიქრობ? Ვენერია, ძალიან მაგარი ხედია მეგობრებო. როგორც ხედავთ, უკან არის სათხილამურო ადგილები. ეს არის მთელი ეს რეზერვი, თუ რეზერვუარი, თუ როგორც არის მოკლედ. ძალიან ლამაზია, მინდა გიცხად გულწრფელად, ნუ ადგილიდან უფრო კარგი სანახავია. ხები ძალიან საკაიფო და ძალიან ლამაზად მოკლედ. Ау, შეიძლება ამობრუნდეთ მზის ჩასვლის დროს და უკეთესი კადრები ავიღოთ, მაგრამ მოიცადეთ, აი ეს არის რა. Акурат. Могла да се цесе мегубребо. Ძალიან ლამაზია. მზის ჩასვლა იქნება კიდე უფრო უკეთესი, ვიდრე ახლა ეს იყო და ვეცდებით ამოვიდეთ მზის ჩასვლის დროს და ვნახოთ მზის ჩასვლა. ახლა წავალ სახში, ცოტა ხანი დავისვენებთ. მერე ბავშვებს წავიყვანთ საბანაოდ. ვნახოთ რა მოხდება. იმედია ერთობი. ვიდეოს და ლაიქება და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეს. ვაუ. მაგარია ძა. What you call you? Pongo. What's the Pongo is? Pongo is the dog from 101
Oh wow. Короче, where are we going? We're going to see the animals. Yay, let's go. ძალიან ცხელა. გამოვიცვალეთ, მიყვარს ბავშვები ახლა რომ დავი ცხოველები ვანახოთ. კიდე ბევრი რაღაცა აქვს, მაგრამ დაკეტილია. ამის შემდეგ ცხოველებს რომ ვანახეთ ბავშვებს, ამის შემდეგ წავალთ მეგობრებო. აქვე ახლოსი არის ნაციონალური პარკი და ნახავთ, რისი გაკეთება შეიძლება იქ, ასე რომ წამოდი, არ მოიწყენ, წავედით. ხედავთ მეგობრებო, ირმები როგორ არიან აქ ცხოველები პედები იმასავე. ცხოველები როგორ არის, ლეკვები, ძაღლებივით მოკლედ. ნახე. Wow. Right there. That's awesome if you ask me. ძალიან მაგარია. ძალიან მაგარი. ხუში რომ ამოვდიოდი, მეგობრებო, აი ძალიან ბევრი იდნენ გზაზე. აა, თუ შევხვდა ახლა განახებ კიდე. Маш, цам-цам. მოკლედ მეგობრებო, შემოვედით პარკში და 15 მაილი უნდა ვიაროთ, რომ მივიდეთ ჩვენს ადგილზე. ახლა სადაც ვიმყოფებით არის პარკი. ეს პარკი გრძელდება 67 მაილი. მთელი პარკი 67 მაილი, მეგობრებო. არის რამოდენიმე გასაჩერებლები, აი ერთ-ერთი აღერ არის, აიდან შეგიძლია გადახედო. There's a one. ხედები. Wow, we have to stop here. We have to stop here. Look at that. Wow, come here. Wow. ნახეთ მეგობრებო რა ხედია. Wow. That's beautiful. არ ვიცი სპერამდე ახლა, მაგრამ ძალიან ძალიან ხასია მომენტები. Heli მოკლედ ელი ქალაქი სოფელი ჩანსაკიდა. Wow. მოკლედ, როგორც გითხარით, 70 მაილი, 67 მაილი, 70 მაილი გრძელდება ეს პარკი და ბევრი ადგილია ასეთი გადასახედი. იმედია საინტერესო ადგილზე მივდივართ, მეგობრებო. აქ რო არ გავჩერებულიყავი, არ შეიძლება. Просто არ შეიძლება. დავედით გავაგრძელებს. Андрюшка, you excited? I'm really excited. Wow, Андрюшка თავის კამილას ამზადებს. Yeah. What are you using? I'm using the lens. Yeah. A 15mm. Wow. Lens. Okay. You want to take some picture? Yeah, I do. All right, go ahead. Noch trash was in the bushes. მეგობრებო, ამოვედით, როგორც იქნა და პარკინგდით, ძალიან ბევრი ხალხია. 30 წუთის გზა არის, ფეხით სავალი. იქამდე სადამდეც მივდივართ, სად მივდივართ, მოდი ამას ჯერ არ გეტყვი. იმიტომ რომ მინდა რომ წამოხვიდე ჩვენთან ერთად და განახო აკაურობა. ამოვედით თქვენ არაბი, თქვენთვის კი არა, აქ მოვედი პროსტო. ამისთვის ამოვედი. მაგრამ ნახოთ ბავშვებთან ერთად რა გამოვა. წავედით.
How are we doing, Mama? Good. Yeah? Yeah. We're not even halfway. I'm not even halfway. I'm not even halfway. And they can move. How long are we walking? Long time. It's good to see you. Move the earth. Are you going to be here? Are you trying to go? Easy ride. Are you going to be easy ride? Wow. Gosh. It's not how we are to call it. Okay, let's do it. Hey, you like it? Wow. It's nice, right? Oh, yeah, come on. Come on, what? Come on, let's. Yeah. Let me go, bro. This is Adgilis, that's a movie. This is a chance carry. Yeah, baby. You made him box on. I already saw it. Aya, you like it, babe? Yeah. What are you doing there? I'm playing. Oh. Megobre, bok ide bevri, ja savali, magram aram goni ja iam gakachos aserom. Ak mogvit ev shetqeta. Ide kvevit chasva argis namdilat. Toro davsuldit chota tan. Ah, I just chamus like I did. That's what I'm going to do. That's wrong. Let's go to the next one. Yeah, we. We didn't get on that. We see on the front. I'm going to shoot for Argentina. For Lamazevi, Bogor Sak, Magram. No, it's already a tie. I'm doing that with that. It's going to still be. I'm over the Arabic. It's going to still be. That's wrong. I'm doing that with the Chinese. I'm going to try to see what I'm going to do. I'm going to go. I'm going to go. I'm going to go. I am a little bit of a Oh jeez. She was kicking my sunglasses. Magari. Wow. Don't do that. Oh man. We made it. How you been? How was it, Andrushka? It was long and like steep. I thought it's gonna be better. Okay, let's see if we can make it. But I'm not ready to go. How are you? I'm not going to go. I'm going to go. Are you kidding me, Gobrebo? No, sir. Wow. What is wow. No, sir, me Gobrebo. Randeni, Remi, Shoktar. I got a round 8 mile liter, 8 meters. Arvici, imaš Virginia, Virginiji, imaš i Sairmeši, znaš.
Ოედით სახში მეგობრებო 6 საათია. Და ნახოთ რა დღე რას გვიმზადებს კიდევ. ალბათ დინერი, თაზე ასვლა გვინდა იქ უკან. სურათების გადაღება არ ვიცი რამდენად გამოვა, იმიტომ რომ ბავშვები დაიღალნენ. მაგრამ ნახოთ რა. თუ არა და ღვინო შევექცებით სიამოვნებით. აბა. როგორც ხედავთ მეგობრებო, მზე ჩასვლა სიწყებს და ეს არის საუკეთესო დრო რომ გადავიღოთ სურათები, ასე რომ ძალით მომყავს. აია. Andrushka mzadari suratebis gadasagebat. Oh, come on. Sun goes down. Come on, Andrushka. Come on, let's go. Yes, come on. Get in there. Come on. Ustad 40 წუთი მოუნდო მე აიას ხორცნასო. Roze tamo. Come on. Moglet bavshob tan ertsad megobrebo. Kidev ertkhel million jer vtkvi da kidev ertkhel vizar. Bavshob tan ertsad saertsod arsad ar moazakhvi. Вообще я сдал на захвате. Вообще. Рагацები გადავიღეთ, მაგრამ ვერაფერს ასწავლე, იმიტომ რომ არის ტირო და აი ეკიო და ასე შემდეგ რა. და ჩვენ დასამწუხაროთ მზე აქეთ ხარეს ჩავიდა და რა, აქეთ რატომღაც აქეთ ჩავიდოდა მეგონა, რატო? არ ვიცი, მაგრამ მოკლედ მზე ჩადის აი ეკეთ აქეთა მიმართულებით, ასე რომ არ გამოვიდა ის ერთი რაც ფიქრობ, რასაც ფიქრობდით, რაც არის ეგ არის. კანეს ფილმო. მოკლედ აკაურობა შეიმჩნიოთ მეგობრებო. და არის დაეძინა როგორც იქნა? შენია ზრალი ხაკ. პიცა? ირმის პიცა. უმ. დიევა ხეთ ირმის პიცა? ნა. ნუ შეუძლებელი იყო ამდენი ირემი ვნახე და ირმის პიცა არ მეჭო. Okay. This is called a blue pizza. That pizza sucks. Yeah, you been. Mama. Pizza bean. Oh, Andrushka. Hmm. All the babies we see today. Grandfather. Patara Iremi. Iremi and the pizza. Very good. Mommy, take mine. Давай, сахам его бро. Шепчам. Давузинеп, это ты вон сахар. Давузинеп. Да, шептებით ხვალ. ხვალ მივდივართ აქიდან. Да თუ დრო დაგჭა, გავივლით Hershey Park-ში. Hershey Park-ში. Е. Что вы си? Моглет, мадлоба. Да, шептებით ხვალ. ესე მეგობრებო. დასრულდა ჩვენი სამდღიანი ტური. მიმართებით სახლისკენ. ვიფიქრეთ, გზაში გავჩერდებოდით სადმე, მაგრამ არ გამოვა, იმიტომ რომ წვიმას იწფებს და ჩვენ ხარ ესაითაც მივდივართ. იქით უფრო მეტი წვიმა იქნება, ვიდრე აქ არის. აგერ არ დაწყებულა უფრო, მაგრამ ნუ რაც იყო, იქ იყო. მადლობა, რომ უყურეთ ვიდეოს. იმედი არ იყო ძალიან მოსაწყენი. What's up, Ayabi? You want to say bye-bye? Bye-bye. Da, davi, shekhtobit momoal video-webshi. Peace, amigos.